იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. დიდ ფერად და სურნელოვან ბაღში ცხოვრობდა ცისარტყელა ყვავილი, სახელად ციმციმა. ციმციმა სხვა ყვავილებს არ ჰგავდა. მისი ფურცლები სულ იცვლიდა ფერს, როგორც ნამდვილი ცისარტყელა. წითლიდან იწყებოდა და იისფერში გადადიოდა. ციმციმა ბაღში ყველაზე ანცი, ლამაზი და თვალისმომჭრელი იყო. ამიტომ ყველა მას უყურებდა და აღფრთოვანებას ვერ მალავდა. მაგრამ ციმციმა მარტო იყო. მისი სილამაზე ბევრ ყვავილს შურდა, ამიტომ არავინ უმეგობრდებოდა. ფიქრობდნენ, რომ ის ამაყი იყო და მათთან არ ითამაშებდა. ერთადერთი, ვინც მასთან ყოველდღე მიფრინავდა, იყო პატარა, ფუმფულა ფუტკარი, სახელად ბზიკა. ბზიკას ციმციმას სილამაზე არ აშინებდა. ის ციმციმასთან მიფრინავდა არა იმიტომ, რომ ლამაზი იყო, არამედ იმიტომ, რომ ბზიკა გრძნობდა, ციმციმას სითბო და სიყვარული სჭირდებოდა. ბზიკა და ციმციმა საათობით საუბრობდნენ. ბზიკა თავის მხიარულ ამბებს უყვებოდა, თუ როგორ აგროვებდა თაფლს და როგორ ეხმარებოდა სხვა ყვავილებს დამტვერვაში. ციმციმა კი თავის ფერად ოცნებებს უზიარებდა, თუ როგორ უნდოდა ბაღში ყველას მეგობარი ყოფილიყო და ყველას ბედნიერად ეცხოვრა. გადიოდა დღეები და მათი მეგობრობაც დღითიდღე ძლიერდებოდა. ერთხელ ბაღს დიდი ავდარი დაატყდა თავს. იწვიმა, იბარდნა, იქუხა. ქარი ისე ძლიერად ქროდა, რომ ყვავილები მიწაზე ეცემოდა. ცისარტყელა ყვავილი ციმციმა ძალიან შეშინდა, მისი ნაზი ღერო კინაღამ გადატყდა. როდესაც ავდარი გადავიდა და მზემ გამოანათა, ბაღი ძალიან დაზიანებული იყო. ბევრი ყვავილი დაჭკნა, ბევრიც გადატყდა. ციმციმამაც მოიწყინა, მისი ფურცლები გაფითრდა და ფერი დაკარგა. ყველაზე უარესი კი ის იყო, რომ მისი ტკბილი ნექტარი დაშრა. სხვა ფუტკრები, რომლებიც მხოლოდ ტკბილი ნექტარისთვის დაფრინავდნენ, ციმციმას აღარ მიეკარნენ, მათ სხვა ყვავილები იპოვეს. მაგრამ ერთგული ფუტკარი ბზიკა არ გამქარალა. ის მაშინვე ციმციმასთან მიფრინდა და ჰკითხა: ციმციმა, ჩემო ლამაზო მეგობარო, რა გჭირს, რატომ ხარ მოწყენილი? ფერი დავკარგე, ჩემი ნექტარიც დაშრა. ახლა მე აღარავის ვჭირდები, სულ მარტო დავრჩი, ჩურჩულით უპასუხა ციმციმამ. ბზიკამ უთხრა: შენ ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ, ციმციმა, და მე შენ მიყვარხარ ისეთი, როგორიც ხარ, ფერადი თუ უფერული, ნექტრის მქონე თუ უნექტარო. ნუ გეშინია, მე დაგეხმარები. ბზიკამ მთელი ბაღი შემოიფრინა, შეაგროვა ყველაზე სუფთა, ნამი სხვადასხვა ყვავილების ფურცლებიდან, ვარდისფერი ვარდიდან, ყვითელი გვირილისგან. ეს ნამი კი ციმციმას ფესვებთან დაასხა. შემდეგ კი ბზიკამ თავისი ყველაზე ტკბილი თაფლი მოუტანა, რომელიც მთელი ზაფხული ჰქონდა ნაგროვები. ეს სიყვარულით და სიკეთით გაჟღენთილი თაფლი ციმციმას ფესვებს მიუღვარა, რათა ძალად დაბრუნებოდა. ცისარტყელა ყვავილმა იგრძნო მეგობრის გულწრფელი სიყვარული და უდიდესი სიკეთე. ამ სიყვარულმა და სითბომ მას ახალი ძალა შთაბერა. ნელ-ნელა ციმციმას ფურცლებმა ფერი დაიბრუნა, მაგრამ ამჯერად ფერები უფრო კაშკაშა და მოციმციმე იყო, ვიდრე ოდესმე. მისი ღერო გასწორდა, ნექტარი კი ისევ აივსო. ეს კი იყო მადლიერების ნექტარი. ამ ამბავმა სხვა ყვავილებსაც ასწავლა, რომ ნამდვილი მეგობრობა სილამაზეზე და სარგებელზე მაღლა დგას. ციმციმამ ყველა ყვავილი დაპატიჟა,. მან თავისი ნექტარი ყველას გაუზიარა და ახლა მთელმა ბაღმა იცოდა, რომ მის ნექტარში მეგობრობის და სიყვარულის გემო იყო. ციმციმა და ბზიკა სამუდამოდ დარჩნენ საუკეთესო მეგობრებად. მათ ერთად გააბედნიერეს მთელი ბაღი. ყვავილებმა გაიგეს, რომ სიკეთე და ერთგულება ყველაზე დიდი განძია და რომ სიყვარულით გაცემული სიკეთე ყოველთვის ბრუნდება და ბედნიერება მოაქვს. ჩემო პატარა მეგობარო, გახსოვდეს, რომ სიყვარული და სიკეთე საუკეთესო წამალია ყველანაირი განსაცდელის წინააღმდეგ.